ეს არის ზეპარტიული აქცია, რომელიც ამბობს, რომ საქართველო უნდა იაროს ევროპის გზით, საქართველო უნდა იაროს დასავლეთისკენ. Да, ის რასაც დღეს ჩვენ ხედავთ, ნელ-ნელა უკან დახევა ამ პოზიციებიდან, ხედავთ იმას, რომ არაღირსეული ურთიერთობა არის ოკუპანტთან, არის ძალიან დიდი უკან დახევები, რაც შეეხება ოკუპაციის კანონს, რაც შეეხება იმ ტონს, რომელსაც დასავლეთს ესაუბრება მთავრობა და მეორე მხრივ იმ ტონს, რითიაც ზონიშენკოებს, ბოდიშებს უხდიან. აქედან დაიწყება ახალი ძალით, ახალი ენერგიით ბრძოლა იმ ღირებულებებისთვის, რაც აქვთ აი თანამოაზრეებს, ადამიანებს, ძალიან ბევრ თანამოქალაქეს ჩვენი ქვეყნისა.